Ფნინი მე გავაგრძელო და დავაგრძელო საუბარი. მე ძმაშინ დაახოთ თუ ვარ დარწმუნდეთ როგორ მოუხდა ეს ხმები ერთმანეთს. ჩვენი მაყურებელიც შეეხოსებს ამ ყოლას. თქვა უნდა და შეგვისრულეთ დაპირებული სიტყვა. აი, მოგძანდით. აი, აქეთ. ჩვენ პატარა სცენაზე და გიორგი ჩიქოვანი აი. მე მანამდე ქართულ კამპას მოგაწვდით, დაგისხავთ რომ გაიგრილოთ ესე იგი. აი, მე გიახლებით. ვერძული რაც ხა თუმცა ხასიათი. მე მგონი ამ სიმღერის მე დაგწხება და კამპა და ბორჯომის წყარები გაგვა გრილებს. დღეები გადის. მე შენზე ფიქრობ. და დასასრული არ უჩანსებდას. იქნებ დაბრუნდეს, დაბრუნდეს ის დრო. როცა სიზმრებში ვიყავით ერთად. იქნებ სიყვარულს სხვაგვარ დათოს. ვიცით კივილი ახარ იქნება. მე შენთან ყოფნის წუთები მახსოვს. შენობა გამიჩინდება. არ ვიცი გზები რატომ დაიყო. თუ კი შენს ალეს ვიტყო. არასდროს მითხრა მაშინ რა იყო. სავით ხესისებ გეტყვი ადრე დაიღო ვერ შეგიხვარე სისხლა ჩემსავი არ ვიცი გზები რატომ იმის რომ სიმღერა კონსტანტიანი ჩვენ რაღაცა მაინც იცი რა ხო სერბიანი კი არა თბილი კარგი სიმღერაა და სერბიანი არა მაინც გული გაგიყო და გაგიჩფო გაგიჩფო და ჩვენ მაინც იყობა მოახლოებული დასვენების ხალისი ვარ ძალიან მოახლოებულია სულ რაღაცა ნახევარი დარჩა